საქმეთა სამინისტროდან სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის გამოყოფის შესახებ დღეს იურიდიულ საკითხთა კომიტეტში იმსჯელებენ. ცვლილებები 55 კანონში შედის. კანონპროექტს დეპუტატები მესამე მოსმენით განიხილავენ. ცვლილებების მიხედვით სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური მთავრობის დაქვემდებარებაში მყოფი უწყება იქნება და მის საქმიანობას პარლამენტი გააკონტროლებს. სამსახურის ხელმძღვანელს პრემიერ-მინისტრი დაასახელებს და მას მთავრობის წარდგენით პარლამენტი ხმათა უმრავლესობით აირჩევს. კაფიოდ განისაზღვრა სამსახურის საქმიანობის სფეროები და თქვა საგამოძიებო მოქმედებებს ის ვერ ჩაატარებს ვერანაირ დანაშაულზე გარდა იმ რამდენიმესი, რაც კანონით არის განსაზღვრული. ეს რამდენიმე არის ტერორისტთა წინააღმდეგ, ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლა, საერთაშორისო და ტრანსნაციონალური დანაშაულის პრევენცია. იქნება აღმასრულებელი ხელისუფლების სპეციალური დაწესებულება, მაგრამ მისი უფროსი არ იქნება მთავრობის წევრი.